ახალციხის მუნიციპალიტეტის ადმინისტრაციულ შენობაში მესხეთის საერთაშორისო საფეხბურთო ფესტივალისთვის კეჭისყრა გაიმართა. ქალაქში იმ გუნდების წარმომადგენლები ჩამოვიდნენ, რომლებიც მონაწილეობას 2014 წლის ჩემპიონატში მიიღებენ. შეხვედრაზე მათ ტურნირის წესები გააცნეს და ჩემპიონატის დეტალებზე ისაუბრეს. ღონისძიების ორგანიზატორთა თქმით, მესხეთის საერთაშორისო საფეხბურთო ფესტივალში წელს აზერბაიჯანისა და სომხეთის გუნდები ჩაერთვებიან. ახალციხის მუნიციპალიტეტის ადმინისტრაციულ შენობაში გამართულ შეხვედრაზე მესხეთის საფეხბურთო სტადიონის მაკეტის პრეზენტაციაც მოეწყო. დამსწრე აუდიტორიას საკრებულოს თავმჯდომარემ ოლექსანდროშვილმა ის დეტალები გააცნო, რომელიც ახალციხის სტადიონის რეაბილიტაციისათვისაა საჭირო. მესხეთის საერთაშორისო საფეხბურთო ფესტივალი ივნისის თვეში ჩატარდება და მასში მონაწილეობას 16 გუნდი მიიღებს. ტურნირის პარალელურად სხვადასხვა გასართობი ღონისძიებების გამართვაც იგეგმება. ორგანიზატორთა თქმით, მომავალი წლიდან ტურნირი გაფართოვდება და მასში საზღვარგარეთის გუნდების წარმომადგენლები ჩაერთვებიან. მესხეთის საერთაშორისო საფეხბურთო ფესტივალის სპონსორები ადგილობრივი ხელისუფლება და სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროა. ივნისის თვეში 3-დან 7 ივნისამდე ახალციხეში გამართება მესხეთის საერთაშორისო საფეხბურთო ფესტივალი. ველოდებით გუნდებს საქართველოს რეგიონებიდან, ასევე ველოდებით გუნდებს ჩვენი მეზობელი ქვეყნებიდან, აზერბაიჯანიდან, სომხეთიდან. იქნება წარმოდგენილი სამუშაო გეგმა, თუ რა ფორმას მიიღებს ჩვენი ცენტრალური სტადიონი მას შემდეგ, რაც უკვე დაიწყება მისი აღდგენითი სამუშაოები. ეს პროექტი არ არის საბოლოო სახე, უბრალოდ საწყისი ეტაპი არის, იწყება ამ პროექტზე მუშაობა, უფრო სწორად მიმდინარეობს და შესაბამისად უკვე, როდესაც შევა უკვე უფრო მაღალ ფაზაში, ასე ვთქვათ, უკვე ჩვენ თვითონ წარმოუდგენთ ჩვენს მოსახლეობას. ჩვენ მივიღეთ მოწვევა მესხეთის საფეხბურთო ფესტივალზე მონაწილეობისათვის. ჩვენ ვართ მარტვილი და სამეგრელოს რეგიონიდან. ჩვენთვის ძალიან დიდი წარმატება და კარგია, რომ ღებულობთ აქ მონაწილეობას. მივესალმებით ასეთ ორგანიზებული ფესტივალების ჩატარებას. ეს საქართველოში არის პირველი, რომელიც წარდება საერთაშორისო მასშტაბით.